საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და კვლავ მოვიდა საღამო ორშაბათი, მორიგი ორშაბათი და რა თქმა უნდა 19:45 წუთი. ეს იმის მანიშნებელია, რომ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე იწყება კიდევ ერთი შანსი იმისა, რომ ძალიან მაგარი ჯეკპოტი მოიგოთ. მეგობრებო, დღეს საქართველოში აღინიშნება მასწავლებლის ეროვნული დღე და ყველა მასწავლებელს საქართველოში, ვინც მასწავლებელი ხართ, ყველას გილოცავთ, გამძლეობას გისურვებთ და მადლობა იმისთვის, რომ ასწავლით, გვასწავლით და მომავალშიც იმედია, რომ ასე გააგრძელებთ. და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით, მეგობრებო, 2573 ტირაჟი უნდა გავხსნათ ლოტო 535 ოქროს ბურთის 187,000 ლარზე მეტი რომ არის თქვენი ჯეკპოტი და აბა ვნახოთ რა იქნება დღეს საღამოს. 3 2 1 დიახ, მეგობრებო, დიახ, აბა, დიახ, ვუთხრათ ლოტოტრონს და განსაკუთრებით ოქროს ბურთს, რომ აი იმ საფრთხას შუალედში თუ გინდა თავიდანვე ამოხდეს, ჩვენ უფრო მეტად გაგვიხარდება და რა თქმა უნდა, ეს იმის მანიშნებელი იქნება, რომ ჯეკპოტისკენ მიმავალი გზა ყოველ შემთხვევაში ოქროს ბურთს უკვე გახსნილი ექნება თქვენთვის. პირველი ბურთი არის 31? არა, 13-ია. 13-ია, მოგორავდა როგორც 31, მაგრამ ჩამოგვიგორდა როგორც 13, 2573 ტირაჟი გახსნა 13-მა. ვნახოთ, გააგრძელა 19-მა. გახსნა 13-მა, გააგრძელა 19-მა. აი ასეთი ოცობოდიური რითმები არის ხოლმე ჩვენთან და აბა ოქროს ბურთო, მიდი. შუალედში არის ეს ბურთი ყველა ვარიანტში, 14 არის მესამე, სამივე ბურთი 10-იანი 20-იანების ამბავშია და 13, 19 და 14. და გასცდა იგი ნაპირებსა და 22-მა თქვა, დღეს მეც ჩამოგიგორდებითო და ჰეი, ჩამოგიგორდა 22. აბა არა, დღეს ოქროს ბურთი რაღაცა ძიმედ არის, ძიმე დღეა ორშაბათს მაგა ამბავში. 29 არის სამაგიეროდ ბოლო ბურთი 2573 ტირაჟი დამთავრდა და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია, წავიდა 13, 19, 14, 22 და 29. 13, 19, 14, 22 და 29, მეგობრებო, და ეს ის დრო არის, არა ეს დრო საათი არ მithქვამს. მოლოდინი შედეგებისა და რა თქმა უნდა ლოტო.G ამ დროს ჩვენ ყოველ საღამოს ლოტო.G უნდა ვახსენოთ ხოლმე საიტი, სადაც ერთობით და როცა დაიღლებით კიდევ ერთობით ონლაინ, ასევე ბილეთების შეძენაც შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ონლაინ. რა ხდება შედეგებზე, აბა 598? 596 გამარჯვებული მთლიანად და მარტო მეხუთე და მეოთხე კატეგორია იყო დღეს. არა უშავს მეგობრებო, არა უშავს, კიდევ უფრო გაიზრდება ჯეკპოტი და აბა ვნახოთ ხვალ რა მოხდება, ყველას მოგება.